აი ადამიანები მშენებლობაზე რომ მუშაობენ, რა პრობლემებია მაგ დროს ორგანიზმისთვის? ყველაზე მთავარი არის ხოლმე მტვერი, ანუ ის მტვერი, რომელსაც ადამიანი სუნთქავს მშენებლობისას, იწვევს გაღიზიანებას სასუნთქი სისტემის, იწვევს ანთებას, შეიძლება დაგროვდეს, თუ დაგროვდა პნევმოკონიოზი შეიძლება გამოიწვიოს, თუ არა და აზიანებს და შეიძლება ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება გამოიწვიოს, რაც სერიოზულია. თუ ასბესტოსთან უწევს ადამიანს ხშირად კონტაქტი, შეიძლება ფილტვების კიბოს რისკიც გაზარდოს, ამიტომ სამშენებლო მტვერი ნებისმიერ შემთხვევაში მავნებელია, თავის მორიდება შეგიძლიათ ნიღბის გამოყენებით, ნიღაბი უნდა იყოს N95 დამცავობის ან ზევით, ან უფრო უკეთესად უნდა იცავდეს. მოკლედ ნიღაბი არის გამოსავალი, რომელიც აგარიდებთ აი ამ სასუნთქ პრობლემებს, ძირითადად სასუნთქ სისტემასთან დაკავშირებულ პრობლემები. ასევე შეგიძლიათ მორეცხოთ ხოლმე ის ადგილები, რომ ნაკლები მტვერი იყოს.